ծաքսուորի քաշի ընդունդա օրմուզա Կելիաշ քարշավս ნიანგს და მოიხმარს და აბი ბავში კელიაში და ისი შეიძლება ნარკოტიკულ საშუალებას მოიხმარს სამების საკათედრო ტაძარში 10000ობით ფაილი ამ შენობიდან უსმენენ ყველას უსმენენ ყველგან სახლებიდან ეკლესიებში საძინებლებიდან კელიებში Fenze წერია რომ ბრძანებით აქტიური მომხმარებელი ეგრეთ წოდებული კრაკადილის. მოწდება. და არის დაწერილი. თავაზობ რომ ამოდი ცხარეჭამიაში და ორალური სექსით უნდა დავკავდე. შენი სისხლი 1-2 წვეთის სპერმასთან და შენი ფეხის ქუსლისგან ამზრალი მაზოლი აური ერთმანეთში გააშრე ფხვნილივით გააკეთე და მერე საჭმელზე მოუყარე. Susi ისმენს, იწერს შემზარავ ფაქტებს ეკლესიიდან. პედოფილიის, ძალადობის, ნარკობარიგობის, რუსეთთან ჯაშუშობის შესახებ, მაგრამ არაკეთებს არაფერს. ამ ძიმე ფაქტებს შანტაჟისთვის იყენებს. უდელს წმინდა ნაწილების ხუთში უდევს მოსასმენი მოწყობილობა. სასულიერო პირი სკოლის მოსწავლეს ხელის გამოჭრით დაემუქრა. ვისაც მეგობრო, ხენ და რა ჭირდება ჩემთან კომპრომატი? ვისთან მეგობრო, ცუსთან? ყველასთან მეგობრო. ტოტალური მოსმენის სქემის დეტალები შაბათის ფორმულაში. ჩვენ გავარკვიეთ ვინ გვისმენს, ვინ გვაშანტაჟებს, ვინ აფათურებს ხელებს სუსის ბნელი დერეფნებიდან ჩვენს პირად ცხოვრებაში. თქვენი მეუღლე რამდენი ხანი მუშაობდა სახელმწიფო სამსახურში? ჩემზე გარდაიცით რა? თუ შეიძლება რომ გიპასუხოთ ამასთან დაკავშირებით. არ ვარ და რა. ჩანაწერებში რომელიც გავცოლდა, მისი სახელი და გვარიც ფიგურირებს და. ეკლესიის ფაილებში გაპარული დოკუმენტები, სახელმწიფო ექიმებს, საავადმყოფოს ხელმძღვანელებს, კაფე ბარების დირექტორებს, ყველა ჩვენგანს უსმენს. გაჟონით მე არ ვიცი საიდან გაჟონა, აქედან გადაცემა არ ყოფილა. და გაყოლული შოქში მაგერი გავუძო ჩინტერას და პატიოსანი ხალხი შრომო გადასახადებს ვიხდით ყველაფერს ვაკეთებთ. გამალული არაფერი. მithumetes, რატომ უნდა გითვალთვალე მენაში? ყველა რომელი უწევია? კი, მათ შორის ძველი სახლი. კარგად მუშაობია თან. კი. ადამიანების განადგურებაზე მუშაობა. აი ეს არის უბედურება, ეს არის რუსული სისტემა. ქვეყანა როგორც საშიში ადგილი თავისუფალი ადამიანებისთვის.